Chalo Papuashvili, xelmtsxvanelobit sakartvelos parlamentis delegatsiis tsevrebi okupirebuli territoriebis araghiarebis politikaze or mkhriv shekhvedrebs martaven kartuli delegatsiis tsevrebi ukve shekhvden Sierra Leonesa da Cote d'Ivoire-is parlamentis tamshdomareb. Chalo Papuashvili, shekhvedrebis parglebshi madlireba gamokhada am kokhnebs mimart sakartvelos territoriuli mtlianobis mkhardechorisvis da isaobra sakartvelos okupirebul regionebshi arsebul mdzime vitarebaze. Teona Managadze ashukebs vizits da moabis etershi shemokvertsdeba. Când datele toliari s-a cartos parlamentist delegatist drept esergi drept dilidan în dinare obsa oricruișe cu drăbici xadă scăpat mes aromat gleptan amșe cu drăbici pargăști discuții sunt tavari s-a ganiari s-a cartos ocupire boli teritorii bi icșecneli vitare bade am toas az risit matim xridan aragiare bi politicis gagrzele bade drept cartol maganom deblemas scăpat mes aromat gleps detaluri informația mi-a tot desimis taubaze turacte bade s-a cartos ocupire boli teritorii bze rusetism xridan ra politica sa atares, Rusetii Sakartvelos tan mimartebashi, da ramdenat mnishnelovani aris mati mkhridan gagrdzeldes Sakartvelos okupirebuli teritoriebis araghiarebis politika. Am shekhvedrebis parglebshi იგეგმება დამატებითი ინფორმაციების მიწოდება სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს ერთი საქართველოს პარლამენტის წევრები დღის განმავლობაში დაახლოებით 15 შეხვედრას გამართავენ აფრიკისა და აზიის წარმომადგენლებთან და მათთან შეხვედრების ფარგლებში ხაზს გაუსვავენ იმას რომ უნდა გაგრძელდეს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკა იმის მიუხედავად თუ რა შანტაჟს და ზეწოლას განა ხორცელებს რუსეთი ამა თუ იმ სახელმწიფოზე. Ჩვენ მათ გავაცანით ამ ტერიტორიებზე არსებული ძალიან მძიმე ვითარება და რუსეთის აგრესიის შედეგები. ორივე ქვეყანა აღვითვა სრული მხარდაჭერა ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის დაცვის საკითხში. რა თქმა უნდა, ასევე განხილული იყო ის ზეგავლენა, რომელიც რუსეთის აგრესიას უკრაინაში აქვს აფრიკის კონტინენტზე. Იმედი გვაქვს, რომ ეს წარმატებული არაღიარების პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ამდენი წელია ვახორციელებთ, წარმატებული იქნება ისევ და არც ერთი სხვა ქვეყანა, მიუხედავად რუსეთის ზეწოლისა და შანტაჟისა, არაღიარებს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობას. Საქართველოს პარლამენტის წევრების შეხვედრები დღეს დილიდან დაიწყო და დღეს გაგრძელდება. დღეს განმავლობაში, როგორც უკვე გითხარით, დაგეგმილი არის დაახლოებით 15 შეხვედრა. Ამ შეხვედრებიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის უკრაინის მხარესთან გასამართი შეხვედრა. ეს შეხვედრა რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს. უკრაინის მხარეს წარმოადგენს უკრაინის პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. ამ შეხვედრის ფარგლებში დისკუსიის საგანი იქნება, როგორც ქვეყნებს შორის არსებული ურთიერთობა თობა ასევე რუსეთის მხრიდან საომარი მოქმედებების წარმართვა უკრაინაში და საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი ვითარება.